ვიღაცა აქტიურად ვიდავს, ეტყობა ძალიან უნდა. 9 და 6 ვირცვეთ. მოკლედ, Mercedes-ზე ვთამაშობთ ეხლა GLE-ზე 350-ზე და მივყვებით 9300-მდე. მოხსნილი აქვს მარცხენა მხარეს საბურავი, გარბენი აქვს 42,000 მილი, გადამოწმებული გვაქვს ისტორია, გადამოწმებული გვაქვს Bitcars-ი და Bitfax-ი, წარსული გაყიდვების შესახებ გვქონოდა ინფორმაცია და რა მდგომარეობაში იყო გცოდნოდა. დამკვეთი, ვისაც უნდა ამ მაქანის ყიდვა, ჩართული არის და ხედავს უკვე ბიდებს, როცა დაიწყება. ამოვიდა და 6 და 100 არის და უცბად გადახდა 6 და 8-ზე. 7 მივეცით, აღარ გამოყვე 8 და 3. ვიღაცა აქტიურად ვიდავს, ეტყობა ძალიან უნდა ოტავა. 9 და 6 თხოვს უკვე. 9 და 6 ვირცვეთ? არა, 9 და 7-ზე აწია. 9 და 7 აღარ, ხო? всё, დავკარგეთ და გაიყიდება 9 და 7-დად. ყოველთვის ვარჩევთ იმ დღისათვის რამდენიმე ავტომობილს, იმიტომ რომ შეიძლება ერთი გაიყიდოს არარეალურად ძვირფასად და მეორე წამოვიდეს ძალიან მაგარ ფასად. ორი მანქანა იყო არჩეული, ორივე დღეს როგორც ჩანს გადაიბიდა.